მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, დღეს ჩვენ გავაკეთოთ გაშლა ჩვენი. ვნახოთ რა აგვისტო გველოდება ჩვენ, ხო? რა სასიამოვნო მოვლენები უნდა შემოვიდეს ჩვენთან. ყველაფერი ვნახოთ და პირველ რიგში რა თქმა უნდა გავაკეთებთ ახლა ჩვენ სიგნიფიკაციას ვისთვის იქნება და მე უკვე ის თემები როგორც ყოველთვის ჩვენ ვიცით ხოლმე განვიხილავთ სამუშაო პროცესი, ან სწავლის და ფინანსები და ურთიერთობა. აი ნახოთ ახლა ვისთვის იქნება დღევანდელი გაშლა, ну ვინც ჩემ სივრცეში არის და ელოდება კი იქნება თქვენთვის უეჭველი. ნახოთ. შემდეგი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა ენერგიები შემოდის აგვისტოში, ხო? რა გაგახარებთ თქვენ? ნახოთ აუცილებლად ახლა ჩვენ რა თქმა უნდა პოზიტიური განწყობა გვინდა. უკვე ბოლო არის ზაფხულის თვე, ხო ხედავთ რა მალე გაიქცა უკვე всё ზაფხულიც. და ნახოთ ახლა ჩვენ აი ასე გავაკეთოთ. პირველი ავიღებ რომ რა უკვე მიდის, ხო? რა უკვე წარსულის ბარდება, ხო, დაუშვათ სამუშაო პროცესში, სწავლის პროცესში, რა ვიცი მე, ვის რა და მე ვნახოთ უკვე რა შემოდის, ხო? ანუ რა უკვე всё რჩება იქ წარსულში, რაც უკვე თქვენ აღარ გჭირდებათ და რა შემოდის ახალი და რაც გაგახარებთ თქვენ ძალიან სამუშაო პროცესში, სწავლების პროცესში და ასე შემდეგ. ის იგივე ვნახოთ ახლა ჩვენ ფინანსური მდგომარეობა როგორი იქნება და ანუ რა მიდის უკვე всё ძველში რჩება უკვე იმ თვეებში და ახალი რა შემოდის ფინანსებში. და შემდეგი რა თქმა უნდა ჩვენი ურთიერთობის თემები ვნახოთ. და გაკეთე იყოს ხანი ურთიერთობა დღეს რაღაც ახალი დასტა წამოვიდა. ვინ არის ვიღაცა პაჟი, ვიღაცა ყავთ თქვენ აქ პაჟი, ვისთვისაც ძირფასი ხარ თქვენ, ხო? რაღაცა გადაწყვეტილებას იღებს. ნუ ნახოთ ახლა ჩვენ. ეს ნახოთ წარსულში დარჩა თუ ახალ შემოდის, ეგეც ნახოთ ჩვენ, ხო? განვიხილოთ ახლა. ამ დასეთ არ მიმუშავია, ერთხელ მგონი ვიმუშავე. ნუ ნახოთ, მოითხოვა. რა მიდის და რა უნდა მოვიდეს თქვენთან გასახარებლად. ასე, всё, დავიწყე. იმპერატორი გოგოებო, იმპერატორი. ნახოთ რა იმპერატორი აქ ჩქარობს თქვენთან. შეიძლება так, პირველი რა ენერგიებში ხარ თქვენ? Ну, აქ შეიძლება გაქვთ თქვენ ახლა ზოგს ესეთი სიტუაცია, რომ დაუშვათ თუ როგორც ახლა არქეტიპი წავიკითხოთ, შეიძლება გყავთ ვიღაცა ადამიანი, რომელიც ზის თქვენს გულში, მაგრამ ვისაც თქვენ გაქვთ გაუგებრობა, შეიძლება მანძილის გამო, შეიძლება თქვენ დაშორდეთ, ან გადაწყვეტილებას იღებთ, შეიძლება რომ დავშორდეთ თუ არ დავშორდეთ, შეიძლება ფიქრობთ იმაზე, აი ძალიან ქაოსური ურთიერთობა გაქვთ და ამიტომ თქვენ ფიქრობთ, საერთოდ ახლა ამ ადამიანთან მექნება გაგრძელება ურთიერთობის, არ მექნება, აი შეიძლება მაგაზე გაქვთ ფიქრი, შეიძლება თვითონ მამაკაცი თუ ხარ თქვენ, მამაკაცი შეიძლება გაქვთ ეს ფიქრები, რომ რა გავაკეთო. ანუ ვერ გავიგე, როგორ ვიმოქმედო, არ ვიმოქმედო, გავაკეთო რამე ნაბიჯი, არ გავაკეთო, გამოვხატო ჩემი სიყვარული, არ გამოვხატო. აქ სხვადასხვა კიდე როგორი მომენტი მოდის, შეიძლება თქვენ ვაფშე რაღაცა მანქანა აირჩიეთ და გიდა ფიქრობთ, ახლა ვერ გავიგე. ანუ ეს მანქანა როდის მოვა, ხო? ან შეიძლება ფიქრობთ, რომ აი ეს მანქანა ავირჩიე თუ ის მანქანა ავირჩიე, ერთს მეუბნებიან, მეორეს მეუბნებიან, აი შეიძლება ზოგთან ეგეთი ენერგიები ციტრიალოს ახლა რა. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ რომ აქ კიდე არის თუ ენერგიები ვნახოთ, ანუ ენერგიების მიხედვით აქ კიდე ისეთი ინფორმაცია შეიძლება ამოვიღოთ, რომ თქვენ გინდათ ახალი რაღაცა, ახალ გზაზე გადასვლა, მაგრამ ჯერ ქაოსი გაქვთ და არ იცით, შეიძლება ეძებთ თქვენ საყვარელ ადამიანს კი არა. ნუ შეიძლება ადამიანსაც ზოგი ეძებთ. ან შეიძლება ისეთ საქმიანობას, რომელიც მე მომეწონება, რომელიც მე
იმიტომ რომ აქ შეიძლება სხვათა შორის, არის როგორი მომენტი, ადამიანი საერთოდ ასების მეფე, ეს არის კარგი ფსიქოლოგი რა. და შეიძლება თქვენში იღვიძებს რაღაცა ინტერესი და ფსიქოლოგიის მიმართ და ან გინდათ რომ რაღაცა შეიძლება ბევრი ინფორმაციაც გაქვთ რაღაცა ისე და უკვე რომ ეს ამ ინფორმაციის გამო ქაოსი გაქვთ და გინდათ ფიქრობთ რომ რითი შემიძლია დავკავდე რომ გავცე უკვე ეს ინფორმაცია უკვე დავიცალო. თუ იცანით თქვენი ენერგიები, მოდით ვნახოთ თქვენთვის, იმპერატორი, იქაც ბოლოში იმპერატორი იყო, აქაც იმპერატორი, რა ხდება? ეს იმპერატორი არ არის, მაგრამ როგორ გავს იმპერატორს არა? აქაც არის ეთლი. აქ თქვენ უეჭველი, ნახეთ, ეს უფრო გამოადგება როგორ სიტუაციას, იცით? თუ დაუშვათ თქვენ მართლა რაც ბოლოში ვთქვი, რომ რაღაცები გაქვთ, რაღაცები ტრიალებს თქვენში, რომ ეს ცოდნის გაცემა ან რანაირად რა გავაკეთო, აქ თქვენ უკვე ნახეთ რა ხდება, მოგეცემათ საშუალება რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ანუ თქვენ ნახავთ თქვენს ისეთ გზას, ისეთ შანსს მოგცემენ, რომელიც თქვენ გამოგიყვანთ ამ ქაოსურ თემიდან. იმიტომ რომ აქ როგორი სიტუაცია არის, იცით? აქ უკვე თქვენ ფიქრობთ, რომ რა გავაკეთო, რა ვქნა, შანსი რა არის, სად წავიდე, იმიტომ რომ რო იცვლება ეხლა ყველაფერი, შეიძლება ადამიანი ფიქრობდეს, რომ ახალი დავიწყო, ძველში რამე გავაუმჯობესო, ვაფშე წავიდე სადმე გადავიდე, ხო? სხვა ქალაქში, სხვა ქვეყანაში, ხო? იქ დავკავდი ჩემი საქმიანობით, ძველს დაუბრუნდა. ეგეთი რაღაცები და თქვენ აგვისტოში მიიღებთ პასუხს სამყაროდან, მიიღებთ პასუხს მაღალი ძალებისგან, რომ უკვე всё, ეს პროცესები დასრულდება რა, იმიტომ რომ გამოყავხარ თქვენ და რაღაცა თუ თქვენ ფიქრობდით, რომ შანსი, რა ვიცი მე, მომეცი, ღმერთს ეხვეწებოდი, ევედრებოდით, რომ ღმერთო, მითხარი, რა გავაკეთო, აქ პასუხს მიიღებთ თქვენ აუცილებლად, რომელიც თქვენ გაწუხებდათ. ნახოთ ახლა სფეროების მიხედვით, ესე იგი რა რჩება უკვე, რაც უკვე აღარ გჭირდებათ. ნახეთ, სამსაქმიანობას რაც ეხება. აქ პრინციპში ნახეთ, ზუსტად ეს გაუგებრობა, ზუსტად ეს მომენტი, სად წავიდე, რა გავაკეთო, აქ შემიძლია გითხრათ, რომ ზოგი მართლა შეიძლება დატოვებს სამსახურს. შეიძლება, დაუშვათ ახლა ზოგს, აქ არ არის ეს მომენტი, ახლა ორაკოლია და ვნახოთ ახლა შეიძლება თქვათ, ფიქრობდით თქვენ, რომ რა გავაკეთო, თქვათ, ბავშვის გამო შეიძლება ვერ გადიოდით თქვენ სამსახურში, ეგრეთ შეიძლება იყოს, მაგრამ აქ როგორი სიტუაცია მიდის, ის რაც იყო თქვენთვის გაუგებარი. უკვე დასრულდა რაღაცა, თქვენ უკვე დაასრულეთ. აქ ვიღაცამ დაასრულა სწავლა, შეიძლება ახლა ჩემ მოსწავლეებსაც ეხება, ვინც უკვე დაასრულეთ, გახდნენ კორუმები, გაიარეს კურთხევა და უკვე ბევრი დიდი ცოდნა დააგროვეს და უკვე ფიქრობენ როგორ უნდა გავწეთ, იმიტომ რომ უკვე მორჩა რა. და შეიძლება სხვათა შორის, უკვე აქ არის როგორი მომენტი, რომ მართლა დასრულება, შეიძლება გრძელი პერიოდიც გაიარეთ რა. ეს უკვე დარჩა. თუ დაუშვათ კიდე ვიღაცა თუ ფიქრობდა შეიძლება, სად წავიდე, ეს პოზიცია, ხო? რომ სად როგორ ანაირად თქვენ ეს ფიქრები უკვე თქვენიდან წავა, ეს გაორებული რაღაცა თემები წავა, იმიტომ რომ მე უკვე ვიცი, რაც უნდა გავაკეთო. ნახოთ აბა რა შემოდის მაშინ თქვენთან, რა შემოდის თქვენთან და პროსტო მეტი რაღა უნდა გავაკეთოთ რა. აქ შემოდის ის, რომ თქვენ ნამდვილად ძალიან კმაყოფილი იქნებით იმით, რაც შემოვა თქვენთან. იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი სანერვიულო კი გქონდა, იმიტომ რომ უკვე აღარ ვიცი რა გავაკეთო, გამიგეთ და აქ მოგეცემათ ეს პასუხი და როცა პასუხი რომ მოგეცემათ და რაღაცას ძველს შენ დატოვებ, შეიძლება აქ ინტუიცია კარგი გაქვს და შენ ძალიან კარგად ხვდებოდი რომ რაღაცა ვიცი რომ უნდა დამთავრდეს, მაგრამ რა უნდა შემოვიდეს არ ვიცი. აგვისტოში თქვენ მიიღებთ
ისეთი შეთავაზება შეიძლება იყოს, ან ისეთი სამსახური, რომ აი ძალიან კმაყოფილი იქნებით, უზომოდ კმაყოფილი იქნებით, იმიტომ რომ მე ვიპოვე, მე გავიგე, მე გავიასნე, ასე რომ ვთქვათ, მე უკვე ვხედავ იმას, რასაც მე რითიც მე დავკავდები, რაც მე მომიტანს ფინანსურ მდგომარეობასაც კარგს, რაც მე აი აქ თქვენი აღიარება მოხდება, როგორც პროფესიონალს, შეიძლება ზოგი ძალიან კაი თანამდებობაზე გავიდეს და იქ იქნება აღიარება თქვენი როგორც მაგარი პროფესიონალის. აქ ისეთი ენერგიები, აი გეუბნეთ, რომ ამას გიყვებით, აი მე თითქოს აი გული მიფართხალებს, იმიტომ რომ ნამდვილად თქვენი აქ პენტაკლების ნახეთ დედოფალი, ანუ მე ვიღე ისეთ სამსახურს მაძლევენ, ასე თქვათ, ხო, შოვლობ, ხო? აი თუ ორგანიზაცია, ეს არის რაღაც ძალიან მდიდრული ორგანიზაცია. თუ დაუშვათ, ეს არის აი რაღაცა საქმე, ისეთ საქმეზე გადაყავხართ თქვენ, სადაც იქნება ძალიან მაგარი შემოსავალი. მაინც პენტაკლებია და არ შემიძლია ეს რო არ ავღნიშნო რა. ანუ უბედნიერესე თითქოს როგორი მომენტი არის, ნახტომი ნახეთ 2-დან 10-იანში რა. ანუ იმიტომ გეუბნებით, რომ ისე ეხლა მალე ყველაფერი იცვლება, რომ გეძლევა უდიდესი შანსი, თვითმაღალი ძალები, თქვენ აი აქ ელოდებოდეთ, გამიგეთ, რომ ღმერთო შევედრებოდეთ, რომ დაგვეხმარე, მითხარი რამე შეცვალე რაღაცა, მითხარი რა გავაკეთო. შეიძლება ის კითხვა, მე რო გეუბნებით ხოლმე, რომ დაუსვით ხოლმე მაღალ ძალებს კითხვას, რომ ანუ რითი შემიძლია ვიყო მე საჭირო სამყაროსთვის, რითი შემიძლია ვიყო. და აი როცა ამ კითხვებს შენ უსმენ, ხო? უსმენ ამას მაღალ ძალებს, ყოველთვის პასუხი მოგივა, იმიტომ რომ გამოგიყვანებენ იქიდან და შანსაც მოგცემენ, აი გაუგებრობიდან გამოგიყვანებენ, გამიგეთ რა ხდება? და აი აქ არის პოზიცია არაჩვეულებრივი, თქვენ დაგინახავენ, თქვენ შეგამჩნევენ, თქვენ ანუ უზომოდ გახარებული იქნებით თქვენი საქმიანობით. კიდევ ნახოთ ახლა ჩვენ ახლა ფინანსებიდან ხო რა მიდის, რა სიტუაციები მიდის, შეიძლება აქ იყო რაღაცა სტაგნაცია, კი ბატონო, შეიძლება თქვა პარც კლიენტები მოდიოდნენ, 100 ფულის შემოდიოდა ისე რა, ასე რომ ვთქვათ, ხო? ანუ აქ სიტუაცია იყო გაჩერებული და გეუბნებით, აი თუ მუშაობთ, დაუშვოთ ახლა რა, ნუ ხო გითხარით კლიენტებთან, მაინც ბაჟერო არის. ანუ და ხან მოდიოდა, არ მოდიოდა, ანუ შეჩერებული იყო, აი აქ ფინანსური ნაკადი არ იყო ისეთი სტაბილური, როგორიც თქვათ გინდოდათ რა. შეიძლება ყოფნიდათ იმისთვის, რაც თქვათ გინდა თქვენ და რაც გესაჭიროება და რაღაცა პატარა ხარჯებისთვის და არა ყოველთვის, პატარა ხარჯები არის ყველასთვის, ზოგისთვის შეიძლება 1000 ლარიც იყოს უდიდესი თქვა თანხა, ზოგისთვის მილიონიც შეიძლება იყოს პატარა. ამიტომ ახლა სხვადასხვა ადამიანები უყურებენ და გეუბნებით ზოგადად აი ასე თემას, რომ იყო აქ რაღაცა შეჩერებული, ანუ ფული მიდიოდა, როგორც მოდიოდა, ისე მიდიოდა, მაგრამ ისეთი აი სტაბილური ნაკადი აქ არ იყო, თითქოს აი რაღაცას ელოდებოდით სულ, ხო? ანუ ნაბიჯის გადადგმას კი აქ, ნუ აი მოლოდინი უფრო მოდის რა, ის მაინც ორაკული არის. ნახოთ აბა ეხლა აგვისტო რითი გაგახარებთ თქვენ, აი აქ ნახეთ რა რითი გაგახარებთ და ზუსტად ეს მომენტი არის, რომ აქ იზეიმებთ თქვენ, იმიტომ რომ ახლა როგორი ენერგიები მოდის რა. აქ თქვენთან იქნება როგორ აი ის ცოდნა, აქაც რა დაუშვოთ, ხო? აი აქ ხო იყო ცოდნა, ხო, რომელიც შეიძლება даже არც, ნუ ფიქრობდით, რომ აი კიდე რა გავაკეთო, ეს ცოდნა თქვენი დაფასდება, ძალიან აი იზეიმებთ, გახარებული იქნებით. თუ დაგჭირდებათ ფული თქვენ დაუშვოთ სადმე წასასვლელად, თქვა დასასვენებად მოგეცემათ, ხო? თუ დაუშვათ თქვენ ახლა, так, სად არის ეს დასტა? კიდე აქ როგორი მომენტი არის, იცით? აი შეიძლება ძველი კლიენტები დაგიბრუნდებათ, ეგაც კი შეიძლება და თავის ნუ ფულს შემოიტანებენ კი. ნუ ყოველ შემთხვევაში ნახეთ, აქ даже გეუბნები, რომ კითხაობა არ არის საჭირო, იმიტომ რომ კმაყოფილი იქნები შენი ცოდნა, ანუ შენი ნაბიჯები, რასაც შენ ადრე აკეთებდი, ხო? აი ეს ნაბიჯები იქნება დაფასებული ძალიან და ძალიან გახარებული იქნები და ძალიან კმაყოფილი იქნები
გაგებით, იმიტომ რომ აქ ნამდვილად კი, აი ნახეთ, ძალიან კმაყოფილი. აქ შეიძლება სხვათა შორის თქვენ კიდევაც მოგივათ რამე ახალი შემოსავალი, ანუ ახალი წყაროდან. აქ უეჭველი თქვენი ცოდნა იქნება დაფასებული. აი აქ ამას მაჩვენებენ, იმიტომ რომ აქაც ნახეთ რაღაცა თქვენს პროფესიონალიზმი, რაღაცას თქვენ სწავლობთ და არ იცოდეთ სად შეიძლება გამოვიყენო, გამიგეთ ეს ჩემი ცოდნა. აი აქ მოგეცემა თქვენ ამისი საშუალება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს გამოჩნდება ინტერესი თქვენს მიმართ, თქვენი საქმიანობის მიმართ. ძალიან ბევრი ადამიანს გამოჩნდება სურვილი, რომ თქვენ გამოჩნდებით, გამიგეთ? ეს არის აი როცა მე ვჩანვარ რა. და ვჩანვარ როგორც ზვირად ღირებული სპეციალისტი, მაგრამ მოდიან ხალხი ჩემთან, გამიგეთ? აქ არის ესეთი მომენტი, როცა შენ კმაყოფილი რჩები, იმიტომ რომ შენში კიდე გეუბნებით, რომ რაღაცა შეიძლება რამდენიმე даже გზა გქონდეს რა. აქ შეიძლება კიდე თქვენ დაგანახებენ კიდე, ან რამე შეთავაზება შეიძლება იყოს თქვენი ცოდნის დაფასებისთვის. გამიგეთ? რომ რაღაცა შეიძლება ესეთი წინადადება მიიღოთ, რომელიც თქვენ ძალიან დაგაკმაყოფილებს, რა ვიცი, შეიძლება ლექციების წასაკითხად ვიღაცა დაგპატიჟებს, ან კიდე შეიძლება რამე თქვა, თუ ცოდნა რამე გინდა თქვენ რომ მიიღოთ, სხვათა შორის თქვენ მაგისთვის ფინანსები გექნებათ, აუცილებლად, კი. ნუ მე-15 არკანი ამ შემთხვევაში ჩვენ გვეუბნება იმას, რომ აუცილებლად აქ მე-15 არკანი არის საერთოდ ფინანსებზე როცა დანშლი, ეს არის ძალიან დიდი ფული. შეიძლება ეს ფული იყო გაჩერებული, მაგრამ აი აქ არის ზუსტად როგორი სიტუაცია, ისეთ რომ შენ უკვე აი თქვათ თუ გზავნილი რამე, გზავნილს ელოდებოდი, ხო? ან რამე თანხა შეიძლება თქვენ ვიღაცამ გაგიჩერათ თანხის, თქვათ, ნუ ვალი აქვს ვიღაცას, ან თანხა გაგიჩერეს დაუშვათ, აქ შეიძლება დიდი თანხა იყოს. აი აქ შეიძლება იყოს ეს მომენტი, რომ დაგიბრუნებენ რა ამ თანხას. პლუს კიდე აქ არის როგორი სიტუაცია, იცით? რაც იყო თქვენში დახურული, ეს ენერგია, ფულის ენერგია გეხსნებათ, კი, აქ რაღაცა მთავრდება. ხო, აი ზუსტად მთავრდება ის, რომ თქვენ როცა გქონდათ რაღაც შემოსავალი, თქვენ შეიძლება აი აქ ელოდებოდეთ რამე თქვათ, აი ნუ მედიტაციებს აკეთებდეთ რაღაცა სიტყვაზე, მაგრამ მაინც არ მოდიოდა ეს დიდი ფული. აი აქ თითქოს იცვლება სიტუაცია და იცვლება რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან, აი თქვათ პატარა ფული, ანუ ისეთი ფული, რომელიც მარტო თქვენ ყოფნიდათ რაღაცა ელემენტარულისთვის რა. აი ეს სიტუაცია მიდის, იმიტომ რომ თქვენ აი აქ ნამდვილად ხართ ძალიან საჭირო სამყაროსთვის, ძალიან საჭირო და სამყაროსთან თითქოს რაღაც ახალ კონტრაქტს დებთ თქვენ, რომელიც იქნება თქვენთვის სასიამოვნო, რას მოგიტანს ეგ. აი ხო, იმიტომ რომ ადამიანი აქ გადაწყვეტილებას იღებს, რომ მე ვაკეთებ იმას, რაც მე მსურს, რასაც შეიძლება თქვენ თავს უშლიდეთ, ანუ არაძლევდით. აი აქ ეს თემა არის რა, ეს იხსნება, რომ პროცესი იქნება როგორი, შეიძლება თქვენ აი მართლა ძალიან კარგად დაფიქრდებით, რომ ანუ მე აღარ მინდა გავაკეთო ის, რაც მე არ მომწონს, მე მინდა ვაკეთო მხოლოდ ის, რაც მე მომწონს და აქ თუ რამე დიპლომები გაქვთ, ხო, თუ რამე გაქვთ, თქვენ ახლა ეს ძალიან გამოგადგება თქვენ, სხვათა შორის შეიძლება ზუსტად იქიდან წამოვა ეს თანხებიც, კი. ნამდვილად აქ მოდის ძალიან კარგი ფული. და გზა გეხსნება, თქვენ გამოდიხართ რაღაცა პროცესები, პრობლემებიდან რა. ანუ რაც იყო თქვენთვის გაუგებარი, აი აქ თქვენ რაღაცა გაერკვევა. შეიძლება თქვათ ვიღაცას ნახეთ რა ხდება, შეიძლება თქვენ ნერვიულობდეთ რამე საბუთზე, იცოდეთ რომ აქ ვიღაცა დაგეხმარებათ რა. აი შეიძლება ფულზე ფიქრობდეთ რამე და თქვათ არ ვიცი სად წამიყვანს მე ეს გზა, რა გავაკეთო, შეიძლება ნერვიულობა თუ გქონდათ რამეზე. აი აქ ნამდვილად შეიძლება ვიღაცა ადამიანი თქვენ დაგეხმარებათ და გამოგიყვანთ ძალიან რთული პერიოდიდან, კი, პენტაკლების მეფე ვიღაცა გამოჩნდება, რომელიც თქვენ და ძალიან დაგეხმარება თქვენს პრობლემებში. აუცილებლად აქ თვით სამყარო რა არის, თქვენი საგვარეულო გიგზავნით ამ ადამიანს, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ თქვენი პრობლემის გადაჭრაში, რაც ეხება ფინანსებს, ეგ იცოდეთ და
დამთავრდება ეს თქვენი ნერვიულობა, იმიტომ რომ აქ ამ ადამიანის მეშვეობით თქვენ რაღაცა სიტუაციას გადაჭრით, რომელიც თქვენ მოგიტანთ, ფინანსურად დაგეხმარებათ ვიღაცა, რაღაც სიტუაცია იქნება, დააკვირდით და თქვენ ნამდვილად მიიღებთ თანხას, რომელიც თქვენ ძალიან გესიამოვნებათ და გესიამოვნებათ, იმიტომ რომ თქვენ აქ ვიღაცა ჩაერთობა, ვიღაცა რა ვიცი, ან ფინანსები, ან თქვენ გაძლიერდებით შეიძლება გამიგეთ, ან ეს თქვენი დაწინაურობა შეიძლება იყოს აქ, მაგრამ დიდ თანხას მიიღებთ, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ იმ სიტუაციაში, სადაც თქვენ იყავით, შეიძლება გაჭედილი, რასაც თქვენ თხოვდეთ, ეს იქნება რაღაცა, ძალიან მოულოდნელი, კი, აი სიტუაცია, რომელშიც იყავით გაჭედილი, ხო ვთქვი? და ეს სიტუაცია დასრულდება უეჭველი, აქ ვიღაცას დახმარებით. აქ ვიღაცის დახმარება, ვიღაცა დაგეხმარებათ. კი, ძალიან კმაყოფილი უნდა იყოთ, კი. იმპერატრიცა ძალიან კმაყოფილია, რომელიც იღებს, შეიძლება ეს თქვენი ქმარიც იყოს და თქვენი ქმრისგან მიიღებთ რამე ისეთ თანხას, მაგრამ ის რომ ძალიან კმაყოფილი იქნებით უეჭველი. так, მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ, так, მოიცადეთ ეს რა მერია და მერია, ასე. ეხლა ჩვენ ვნახოთ ურთიერთობებში რა შეიძლება იყოს, ეს ავიღოთ ჩვენ რა. так. ცოტა ავიღო რომ არ მქონდეს აქადგილი, რომ მქონდეს ურთიერთობის თემები ვნახოთ. რა მიდის თქვენი ცხოვრებიდან ურთიერთობებში. так, ეხლა გაჭედე, არ უნდა წავსვლა, ხედავთ თქვენ. так, მიდის თქვენი რამ. აქ მიდის თქვენი ცხოვრებიდან ისეთი ადამიანია, რომელსაც თქვენ არ გქონდათ ნახეთ, გაუგებრობათ, ან დიდი ხანი თქვენ ცხოვრობდით ილუზიებში, აქ, ხო? თქვენ შეიძლება გეგონათ, რომ ეს ადამიანი არის სტაბილური, ეს ადამიანი არის, ახლა საჯარო გაშლენ, თქვენ იცით, ხო, რომ ვიღებთ, ახლა შეიძლება სულ ყველაფერი რეზონირდება, შეიძლება რომელიმე, მაგრამ სიგნიფიკაციას მაინც ბოლომდე უსმენთ. შეიძლება აქ სიტუაცია როგორი არის. თქვენ ყავდეთ ადამიანი, რომელიც თქვენ გეუბნებოდეთ, რომ მიყვარხარ, თქვენ გეგონათ, რომ ეს ადამიანი არის სტაბილური, თქვენ გეგონათ, რომ ადამიანი, როგორი თემა არის, იცით, ვითომ მყავს, მაგრამ სად არის, ქმარი მყავს და გაღმარე, გაიგეთ, ეგეთ ნათქვამი რო არის რა. და აქ თითქოს თქვენ გამოფხიზლდეთ, გამიგეთ და მიხვდეთ, რომ ღმერთო, ამდენი ხანი მე რატო ცხოვრობდე ასეთ, თითქოს ერთხელ რომ გაიღვიძებ და თვალები რომ გაგეხილება რა. რომ ეს რა ხდებოდა, აქ ნახეთ გოგო ზის და როგორი შმაკებით, რომ ელაპარაკება ეს კაცი რაღაცას, ატყუებს რა. ატყუებს, რომ ხო მიყვარხარ, ჩვენ ერთად ვიქნებით, ჩვენ მთელი ცხოვრება ასე ვიქნებით და რაღაცა და ერთმშვენიერ დღეს თვალები გაგეხილათ და მიხვდეთ, რომ ეს არის რაღაცა ზღაპრები. სულაც ახლა ეს ნამდვილად რაღაცას მე ამდენი ხანი ვიჯექი რაღაცა ილუზიებში, თითქოს თქვენ გაგაღვიძეს და განახეს ნამდვილი სიტუაცია რაც არის. ვისაც რეზონირდა ეგ სიტუაცია, თქვენ შემთხვევაში აქ იქნება, ნახეთ, თქვენთან შემოდის რამხელა სიყვარული, ღმერთო. ვაიმე, ეხლა ვინც ნახეთ თქვენ თუ გინდათ ნახეთ, ახლა TikTok-ზე დავდე დღეს, მე მგონი თუ არ ვწდები TikTok-ზე, იქაც ზუსტად ეგრე იყო პოზიცია თასების ტუზი და პენტაკლების ტუზი და ნახეთ, ახლა არ მახსოვს, მგონი ვაფშე იმპერატორი არა, იქ იყო რაინდი. მაგრამ აქ ნახეთ, ახლა ესე იგი შემოდის თქვენ ცხოვრებაში აგვისტოში რამხელა სიყვარული, ნამდვილი სიყვარული მოდის თქვენთან ახალი ადამიანი, ახალი, იმიტომ რომ იქ ცოტა გავიჭედე, იმიტომ რომ ვერ გავიგე ახალი თუ ძველი იყო, ზოგისთვის კი ის იყო, მაგრამ აქ უეჭველი ახალი პიროვნება, იმიტომ რომ თქვენ ეს გაახილეთ თვალები და სად გაიცნობთ, მოდით აბა ვნახოთ ეს თქვენი ახალი პიროვნება, მე გადასაოცრება, სად გაიცნობთ. აქ მაღალი ძალები გიგზავნიან, ეს ადამიანი სხვათა შორის შემოვა თქვენთან სრულიად მოულოდნელად ეს ადამიანი. შეიძლება დაუშვათ თქვენ ახლა ან აქ სრულიად მოულოდნელად შეიძლება რამით იქნებით დაკავებული თქვენ
და ეს ადამიანი დაგეხმაროს რამეზე, ხო? მაგრამ დახმარება რაღაც, დახმარების სახით მოვა. აქ მაღალი ძალები რო გეგზავნეთ თქვენი საგვარეულო, ეს უეჭველი, იმიტომ რომ უკვე ან კიდე კი შემიძლია გითხრათ, რომ თუ დაუშვათ, იმიტომ რომ ნახეთ აქ როგორ დახატულ. შეიძლება ის ადამიანი, ვინც იყო, ძალიან ცუდ დღეში თქვენს გამო აი ჩააგდეს ცუდ დღეში ეს ადამიანი, შეიძლება აქაც გქონდეთ რაღაცა, მაგრამ უფრო სად გაიცნობ მე ამას ვეკითხები. აქ მაინც იმ ვიღაცას აჩვენებენ, სად ცოდავს ვიღაცას. აქ როგორი მომენტი არის, იცით? აქ შეიძლება მართლა ნახეთ სად გაიცნობ და მეუბნებიან, რომ შეიძლება იყოს დაგიბრუნოს ის ადამიანი, აი ეს, მაგრამ ძალიან აი ხორცის მანქანაში გატარებულს მაგას გამოგიგზავნიან. შეიძლება ვიღაცის ეს იყოს, ან შეიძლება ადამიანმა, რომელმაც უკვე გაიგო რას ნიშნავს უსიყვარულო ცხოვრება, გაიგო რას ნიშნავს აი საერთოდ უბედურება ცხოვრება, აი გასხოთ შოს ეგრე გაიყო რა. აი მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ აქ მოდის ადამიანი, რომელმაც იცის რას ნიშნავს, როცა შენ არ აფასებ და უკვე მოდის იმით აქ თქვენთან, რომ დაგაფასოს. მოდით ასე ვთქვათ. აქ სხვათა შორის კიდე შეიძლება როგორი მომენტი მოვიდეს. ნახეთ, აი თუ დაუშვათ ის დაუბრუნდეთ პოზიციას, სად შეიძლება გაიცნოთ. რატომღაც მომდის როგორი თემა, შეიძლება რამე ჩხუბში მოხდეთ, იმიტომ რომ მე-20 არკანი ეს არის რევოლუციის არკანი, ხო, რაღაცა ძალიან დიდი ცვლილებების. შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ რამე სიტუაციაში, სადაც მოხდება რაღაცა ჩხუბი. აი და ეს არის აი ძალიან ისეთი წერტილოვანი, მაგრამ დააკვირდეთ. და აი მაგ ჩხუბის დროს შეიძლება თქვენ გაუწევთ მაგას რამე დახმარებას. გამიგეთ რა ხდება? და აი მე უკვე ეს ადამიანი თითქოს მოვა თქვენთან და გეტყოს რომ აი მადლობას გადაგიხდის და მაშინ შეიძლება აქ უკვე კი და აი ეს შეიძლება გადაიზარდოს უკვე სტაბილურ ურთიერთობაში, არ გამიკვირდება ნამდვილად. და აი ზუსტად ეს არ მოგინდებათ მაგისი დაკარგვა, იცით? არ მოგინდებათ მაგისი დაკარგვა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი რა ქვია, ამ ადამიანს იცით რა არის, ბევრი რაღაცაა გამოცდილი ცხოვრებაში, უკვე ეს ადამიანი ოცნებობდა თვითონ ბედნიერებაში, თვითონ ოცნებობდა იმაზე, რომ მე მინდა სტაბილური ბედნიერება, სტაბილური ურთიერთობა, რომ აი ჩემი, თქვათ, აი აქ მზად ვარ ავიღო პასუხისმგებლობა, მზად ვარ ავიღო, თქვათ, ეხლა თუ შვილები ყავთ, შვილებიანა, იმიტომ რომ აქ პენტაკლების დედოფალი არის და ნამდვილად თქვენ აქ სამყარო გაძლევთ, აი როგორ გითხრათ, რა საშუალებას, რომ შენ, რასაც შენ ელოდებოდი, ხო? და რასაც შენ ოცნებობდი და ფიქრობდი, რომ არა შეიძლება რა ვიცი, აბა იქნება ჩემ ცხოვრებაში ეგეთი ბედნიერება, აი ესეთი რაღაცა მოდის თქვენთან, ესეთი სიტუაცია მოდის თქვენთან. აქ ზოგთან შეიძლება განახლდეს ეს ურთიერთობა, აი ეს თქვენ გაახილეთ თვალები, თქვენ შეიცვალეთ და ამიტომ ამ შეცვლილ ენერგიაზე შეიძლება უკვე მოვიდეს თქვენთან ეს ადამიანი სულ სხვანაირი, მაგრამ აქ არის ძალიან დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ გეუბნებით, რომ არა, აქ რაღაცა ძალიან დიდი სამუშაოა ჩატარებული და ამიტომ ნამდვილად კი ბატონო. აქ შეიძლება ადამიანს არენდომება თქვენი დაკარგვა. იმიტომ რომ მაგას დაანახას ისეთ სიმწარე რომ მიხვდა მაგან რომ მე უკვე უნდა გავაკეთო რამის სიყვარულისთვის, იმიტომ რომ მე არ ვარ მზად დაკარგვა. არა ვარ მზად დაკარგო და ამიტომ აქ შეიძლება ადამიანი, აი მიხვდა რომ თქვენ ხართ მისე ვარსკვლავი, უდაოდ, საერთოდ უკვე უდაოდ ყველა ვარიანტში და უკვე აქ არჩევანი ეხლა შენ უნდა იყო ჩემი ქალი თუ სხვა, არა აქვს ამას, იმიტომ რომ ესაც გადალახა. აქ როგორი მომენტი, აქ რაღაცა ახალ პერიოდში შედიხარ თქვენ. აქ ადამიანს ჭკუა ასწავლეს, გამიგეთ. მე რა თქმა ისტორია მოგიყევეთ ახლა რა. всё. გაკვეთილი დამთავრდა, ისწავლა ჭკუა ვიღაცამ და მოდის უკვე სტაბილურ ურთიერთობაში თქვენთან რა. იმპერატრიცა გაიგო რომ თქვენ ხართ მისია იმპერატრიცა, გაიგო რომ თქვენ ხართ მხოლოდ ის ქალი ვისთანაც უნდა მაგას ურთიერთობა
სერიოზული, თუ ეს არის თუ ძველი და თუ ახალი, აქ მოდის ადამიანი ვიღაცა, ვინც ბევრი რამ გამოიარა ამ ცხოვრებაში და უკვე მოდის ურთიერთობაში, უშუალოდ სერიოზულ ურთიერთობაში. თუ ეს ძველია, თქვენ აქ რჩებით, თქვენ გაიმარჯვეთ. თქვენ დაანახათ ადამიანს, რომ სიყვარული თუ მოგცა ღმერთმა, ეგ სიყვარული უნდა დააფასო და უნდა მიხვდე, რომ შენ ახლა 15-ჯერ შენ არ მოგცემენ რა, მოგცეს შანსი, გამოიყენე და გააბედნიერე ის, ვინც შენ მოგცე და არა მხოლოდ შენს თავზე იფიქრო. აი ასეთი აგვისტო არის ჩემო ლამაზებო, მიგისურვებთ როგორც ყოველთვის ბედნიერებას და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.